მიდი აბა თქვი რამე ციფრი. იყოს ოთხი. ხუთი წააგე დავაი მაჭამე მიდი. შენ რა ბიჭო, გიჟი ხო არა ხარ? ჯობია იმაზე იფიქრო, სად წავიდეთ ეხლა ბალღის გასაკეთებლად და ანა რა ვიცი, წვევლის მოხსნა მაინც ისწავლე. რა წევლისა ქალო? რა წევლისა კაცო? შაშუანთერ ძალმა ჩვენი სახლი რო დაწევლა დაგავიწყდა. ხინკლის ამბასადორებს ვახლავარ. აბა, როდის უნდა შევიტანოთ აი ეს ავოკადოს სალათი მენიუში, ჰა? როდის უნდა შევიტანოთ, იცი? აი მზე რომ მთვარეს მიუახლოვდება მაშინ. მერე პლანეტები რომ ერთ სივრცეში განლაგდებიან მაშინ. და ვირი რო ხეზება მაშინ ბატონო. ავოკადო რა არის მზიაო, ჰა? აი რო კითხო ხო მზარეულია? ბიჭო, მთელი მსოფლიო გიждდება ავოკადოზე და შენ ეხლა გაიგე პირველად, ჰა? ხო, ეხლა გავიგე და თუ გინდა აბა. ჰა! ბოდიშო, მამკალი მეთქი უნდა მეთქო. ეს ჩემი გერმანელი ცოლი ატეხილია, უნდა ჩამოვიდე და შაგირიგდება, აი ეგ. თან კიდე ბილეთების ფულ მემტენის. მერე? ეგა კარგია თუ ცუდი? ცუდია კაცო, ცუდია. რაღა მაგარი შავრიგნები ვარ და რაღა გიტლერი. მოკლედ შენ უნდა მეხმარო რა. მე რა გიშველო, სტალინი ვარ? კარგი ერთი რა, ნუ მაიშტერებ ხოლმე თავსა. ვერ ახვდები ეხლა რა უნდა ექნა? ვერა. რა უნდა ექნა და ეგ ქალი აქამდე არ უნდა ჩამოვიდე. მიდი გოგო, რას გავს ეს რა არის მიქა? მე გასინჯეთ და მითხარით რა აკლია, კაცო? მარილი. წიწაკა. ხორცი. ცომიცა. გასინჯეთ მეთქი და ეგრე მითხარით, თორე შაგაზილეთ ეხლა თმებში ესა. კარგი ხო, დედა რა დღეში ვარ რა? გავსინჯოთ მოგელ აბა რა ვიცი. მე ერთო შენ გადაგვარჩინე. შენ დამიშველე. რა იყო კაცო? გადაცარებია, გადაცარები. ო, მეც გადავირიე რე, ესე ტყობა ეს. აი ეს წევლა რომ მოიხსნას არა? მამი და შენი პირდაპირმა შთამომავალმა საფლავზე უნდა სთხოვოს ჩვენს ნაცვლად და პატიება. აი ეს წევლა რო აგვეხსნას რა. სამაგიეროთა ჩვენა კაი ძღვენი უნდა მივართვათ მის შთამომავალსა, გაიგე? დედა, ვაიმე დედა. ხო და შვილი მაგას არ ჰყავს. ხო და ყველაზე ახლო ნათესავი შენა ხარ მზია. და მიდი რა ქალო გვიშველე, საფლავზე უნდა მიხვიდე. სანთელი დაანთო და სთხოვო ჩვენს ნაცვლადა რომ ჯადო აგვეხსნას კაცო რა. რას ამბობ ქალო? მოგე, გოგი! მოდი ბიჭო, რა შოინაანგეხართ, ერთი ორი ჭი გაგვითხარი. კი, არა, ჩემ გიახელით უკვე ბატონო მიღო. ბატონო მიხეილი, გამისინჯეთ სალათი? გასინჯე რა მარტრი ესა რა არის კაცო რა. გადავირიეთ კაცო ვა. არ უნდა გექნა ეგ ამიხოძია. რატო? მამწამლა მაგანა მე კაცო. არა, ბიჭო, ჩვენი ბიჭო, ჩვენი ბიჭო. აი დედა ბიჭო. ჩამექცა ნაღველა, აი პაშტეტი ეგრე მექნება ეხლა. ბიჭო, ოხ მზია. ჩვენი კულინარიული წიაღსვლები კი შენი ო ე ვიღა კაცო. ვაი დედასა. მამი, როგორ ახარ? შენც ხო არ აჭამე ის მზიას ავოკადოს სალათა? ეთო გენაცვალო მამა, ნუ ჭამე მაგას ჩამკეთებელი. შენ როგორ ხარ შვილო, შენც ხო არ გიჭამია, ფერი როგორი გაქვს? ვერთი გავსინჯე და გავჩერდი, მაგრამ მაინც მაწყინა. დედა მო აღარ შემილია, ორი წყვილი კალოში გავცვითე ობორნიაში სიარულითა. მაგას ადვოკატო სალათი, აჰა. ადვოკატო კი არა, ავოკადო. რავი რაც არის მაგის დედაც მაგისი შენიც გირჩევნია მე დედა შენს დაურეკე ჩამოიდეს მამხედოს ხვდები კაცო. იმან აქედან რა გიშველოს მერე? ოიმე ვინც ეს აკროპატო მაიგონა სალათი მე იმას. აკრობატო კი არა, ავოკადო აეგა. რა, აი რაც არის კაცო დაურეკე მეთქი დედა შენს და რა დროს სკოლი ბანკეტია ჩამოვიდეს მომხედოს აქ ავკვდები კაცი კაცო. კარგი ცოდოა გაერთოს, რა უნდა გიშველოს, რა უნდა გაგიკეთოს იმან ეხლა, ჰა? ვერავი მაგის დედაც ვატირე რა იყოს მაშინ მადა. არ მჭირდება. კარგი ეხლა, კარგი. აბა მეც რა გიშველო, სამსახურში ვარ, ვერ გამოვდივარ. იყოს მაინც მანდა. რო ჩამოვა სათქმელი მაინც მექნება, ვკვდებოდი და შენ კიდე გულაობდი მეთქი. ეგდოს მანდა. გინდა ეთერას დაურეკო, გამოვიდეს. არა, ეთერა არა მინდა, ეგ უარეს დამართებს აქა კაცო. და არ შენ არა მჭირდები, შენ საქმე იმიყენე. მე ეგრეც ვიცოდი, ეგეც მე რომ მექნებოდა გავძვრე მარტო კაი ჩემ თვიდან სული. რაღაცნაირად შევირიშნო, სადაც რომ ვამბობ აქ არამეთა. კარგი, დაიცა ნანულას დაურეკავ გამოგხედოს და მოგხედავს ისა. კარგი ხო? ნანულა არა ისა კიდე, მოიდა რა გამანებეთ თავი. ოხ მზია, შენ მოგიტან, კარგი სტრაკია ჰა. ოხ მზია, ეს რა გვაჭამა კაცო ეს თავისი ავოკადოს სალათა. ეხლაც ცუდათა ვარ. მთელი ღამე გამათენებინა. აბა, კი რა გამარტა სამოქშომე ძაღმა. გეუბნები კოლა რა, ეგა წინასწარ დაგეგმილ პროვოკაციასა ჰგავს. რას აკეთებ კაცო? კიდე მაგას აჭამ? ინსტინქტურადა ხო? თან ხო გაგიგონია შენა, რამაც დაწყიროს იმან მოგარჩინოსო და მკურნალობ. მე ბიჭო კუჭი კი არა, ბეტონამეშალკა გაქვს რა. ისე, რო დაუკვირდე არა. არაფრის გემო ამას არა აქვს, აი, ცოტა თავფრუ დამახვია, წამამახურა და გული მერევა თორე დანარჩენი არა, ჩიტივითა ვარ, ხო. ალო. ნანულ. ხო ეთო. უნდა გვიშველო რა. მი ხო ვერ არი კარგად. აგებ ზიას ავოკადოს სალათა ჭამა. სულ ყველას გაგვასინჯა. მე კიდე კაი ცოტა ვჭამე და არა მიშავრა მაინც წამოვედი სამსახურში. ვაიმე ქალო, მი ხოც მოიწამლა? ჩვენცა გვაჭამა გუშინა მზიამა ეგ თავისი სალათა. მარო სად არის? კლასის ბანკეტი აქ თელავშია წამოსული მეორე დღეა. მი ხოც უნდა წამოსულიყო, მაგრამ აბა ეხლა სად წამოვა? ნანულ, შეგიძლია ამიხედო, რაღაცა გაუმზადო. აგე სამსახურში ვარ მე და ვერ გამოვდივარ. ხო, კაი, ვიზამ კაცო რამესა. ბადრიჯნის ნახარს ჩაუტან, ეს სიამოვნება. არა, ქალო, რა ბადრიჯნის ნახარში ხო აერია გული? ქალო, უნდა აერიოს, რო გამაიტანოს მთელი ეს ავოკადო და რაღაცეები. მაგაზე უკეთესა რას დალევს? არ დალევს ნანულ ეხლა მაგას და თავი არ აგინებინოთ ყუილად. კაი, ხო. გააჭირეს საქმე ამ თითილოკა შვილებმა რა. ეს ეთერა კიდევა ზიის იქა შაჰაბასივითა, თიც-თიძი არ დაადებს კაცო, სულ რო კვდებოდეს კაცი რა. შაჰაბასია და იმიტომა. მე წამოვალ ისე ჰა. შენ რაღა გინდა? ქალო, მიხოს გავართობ, ეთერასა ნერვები მოუშლი. იქა პატარა კიკნიკო ექნებათ, რაღაც გავტეხა, მიქა ეგ არის. მე წუწკი ესა წუწკი, კარგი წამოდი კაცო რა. წამოდი და. აი წესიერი რაღაცეები მე მენატრა რა. როგორც ვატყობ დღესაც კავკაზურში მამიწევს ჭამა. შვილო, უქნო მზია სალათი. შენც გასინჯა იმ მთელი სოფელი რომ დაიწამლა. არა კაცო, მე არ მიყვარს ავოკადო. ი ჩემი გერმანელი ცოლი მაჭმევდა ხოლმე ძალით და ვერ ვიტანდი. სტუმრებ ვაჭამე სასტუმროში. რას ამბობ შვილო, სტუმრები დაწამლე? ჭუკებივით იქნებოდნენ? არა კაცო, არა, არაფერიც არ მოესვლიათ. პირიქით დაგვიმატე-დაგვიმატეო მეხვეწებოდნენ. აბა ამათ რა ნაცილი აუტყდათ შვილო, ერთმანეთს ვერ ასწრებდნენ უბორნიაში სირბილითა. მე ერთ რამეს იცი რა მივხვდი? ჩვენა კახელებსა ავოკადოსთანა გვაქვს შეუგვებლობა. გენეტიკურად ვერ ვიტანთ. აი მაგალითად, ჩემი გერმანელი ცოლი კიდე მარწყუზე იყო ალერგიული, ეგრევე ალერგია აძლევდა. ჩვენ ავოკადო ვერ ვეგუებით. მაგაშია საქმე. ანუ რა გამოდის? მზიამა სპეციალურად აქნა ეგა? ეგ არ ვიცი, მაგრამ როგორც გავიგე, თვითონაც აჭამაო და არაფერიო. შენ რა იცი? ეგე გოგიტამა და მოგელა მითხრე შამოში. დაიცა? კახელი არ არის უქნო მზიაა. მე ერთი ის ვიცი, რომ მაგი წინაპარი ბახტრიონის აჯანყების დროს არის გადმოსული იმერეთიდან. აჯანყების დროსაა? იმერეთიდანაა? ანუ ესე იგი ბაში აჩუკი შთამომავალი ყოფილა. არა, გენები მაინც აი რას ანიშნავს? მარა კაცო, მარა. უქბრო მზია რომ ეშმაკობა აქვს, ეგეთი კახელს საიდან? იმიტომ გაუგე კარგად რიკოთ გაღმელებმა ერთმანეთ. ნეტა, მოგელამ თუ იცის, იმერელი რო არის მაგისი ტურფა. მოგელამ კი არა, მე მგონი თვითონ მზიამაც არ იცის წესივრად სადა ურია, მაგრამ ა მოგელა ეხლა ეგ მზია იგრე უყვარს რომ სულ რო ყიზილბაში იყოი თავ ვეღარ დაანებებს. მოკლედ წაველი რა, უნგრელი სტუმრები მყავ დღესა. ხო და ეგრე დაუბარებიათ რომ ზარეულმაო დილიდანვე გულიაში დაგვახვედროიო. წადი, წადი დედა გენაცვალოს, ჯვარი გწერია შენა. წადი შვილო, წადი. წადი. წამიგეუნები მე შენ. გადაყა მეჩქარა. გადაყა მე ერთი დავინახო მე შენ. როგორ იქნები? უყური ამას. ამოიღე კიდე შეჭამე. სიყვარულმაო კაცო, სიყვარულმაო, ბედნიერება იცისო, ბედნიერებაო და ეს შარიანი რატო შემქვა მე მაინდა-მაინც ვერ გავიგე. ჯერ იყო და ვილის ხორცის ხლაფორთს კიდე გადამკიდე. მეორეა კიდე და ეს ავოკადოს სალათი თუ ჯამდავა კიდე. რა ვიცი მე. მთელი სოფლის მოწამვლა ხო? შენი პროვოკაციაა იცოდე. აბა რას ამბობ ბიჭო? რა ჩემი ბრალია? შენ ხო არ უბერავ ცოტასა? კი არ უბერავ, კარგად ჭამე ეგ. ის ჩემი და შენი არ ქონდა მოწამლული. ჭამე რო გელაპარაკები მე შენ. ერთი თეფშიდან არა ვჭამეთ ყველა მა. მეცა ვჭამე, შენცა, მიხომაცა, შოთამაცა, გოგიტამაცა, რა ვიცი მე. და მერე მე შენ თავი. და მერე საერთოდ წადი აქედან გამიგებ. ამას უყურე შენ, მე შინია ბატონო შენი, მე შინია ბატონო უკვე შენი საქციელებიდან გამომდინარე, ჯადოქარი ხარ სუფთა. ჯადოქრები შენსკენ მაიქეცე. გამოდი აქეთ. უყურე ამასა. ვაიმე დედა. რა იყო გოგიტი? ვაიმე. რა იყო გოგიტი? იგე მაგ აბერკოტის სალათმა არა, მთელი სოფელი დაწამლა ბიჭო, როგორ მივლის მოკლე ვაიმე. ავოკადოს სალათი ჰქვია მაგას. ო რავი რაც არის კაცო, რაც არის ის იყოს რა, რა გვიქენი ესა მზია ჰა, რა გვიქენი რა. ვაიმე რა გაქვინა? მზეზე ნაგდებ კალბასი ვითავარ კინაღამ გავსკდი დილითა რა. ბიჭო. ვაიმე ბიჭო. მე რას მაბრალებთ ჰა? ერთად არა ვჭამეთ ყველამა ის სალათი, მეცა, მოგელიმაცა, შენცა. მე რა ვიცი კაცო, ეტყობა სხვა რამით მაიწამლე თქვენ და ეხლა მე მაბრალებ. კარგი რა მზია რა, მაიცა ერთი რა. შენა თამარ მეფესავით შენ და მოგელას პორციებში შხამს ურევდი და მიეჩვიეთ, ხო? დედა! წამლავდი ხო? ხო. წამლავდი ხო? გამეთი პასუხე. ამიტომ ორი თვე რომ ჩემ სახეს ვეღარ ავცნობ სალკეში რომ იყურები, ყვითელი ვარ სულ. წამლავდი არა? აბა რეებს ლაპარაკობ შენა ბიჭო, ეგ სალკე ძველია და გაყვითლებულია. რეებს მაბრალებ, თქვენ ხო არ უბერავთ ცოტა, ჰა? ეგრეა. ეგრეა და ვეღარ გადამარწმუნებ იცოდე მე შენ. ვეღარ გადამარწმუნებ. ნეტა ერთი გააჩუმო ენა. მიხედეთ ეხლა ორივემ საქმესა. წაიღეს ტვინი აქა. უფო ბიჭო როგორ ბაკურ, სად არის ჩვენი რძალი? აქ არა მუშაობს. გასული იქნება სადმე. ე რა კაი ოთახია რა, ნახე რეები გაუკრამ. აბა უყურე. იმიტომაც აღარ უნდა სახლში მოსვლა, გა, მშვენიერია აქა. სითბოა. რათ უნდა სახლში მოსვლა? კაი საჭმელი. უიმე. აი კაი რაღაცაა ძალიან, იცოდე. კარგია. არ შეჭამო, ეგ არ აგავს საჭმელსა, დანე. მათ თეფშზე როა. უიმე. თანაც გემრიელია. გემრიელია. ნო. იმიტომაც წამოუღია თავის თვინა და შენ კიდე შაუჭამე, დადე. ნეტა ერთი კიდე ექნება მაგაი. ო. სიო? ბაკურ, აქ რა გინდათ კაცო თქვენა? აი არ უნდა ვიცოდეთ ჩვენი რძალი სად ამუშაობს. თანაც ბაკურა წამოვიყვანე ექიმთანა, კბილი ასტკივდა. დაიპლომბა მერე? დაიპლომბა არაე. შაეშიდა გამამექცა კაბინეტიდანა. აი ეგეთი მშიშარაა შენი მამამთილი. ვაიმე ბაკურ, რას აკეთებ? სულ შეჭამე კაცო, მოწამლულია ესა, მთელი სოფელი მოიწამლა. ზიან გააკეთა. მე ერთი კაცო. როა გასული კილკა და ამჟავებული ოსტრი არაფერ მიშვება. ამან რა უნდა მიქნა? მარტა აქა. ხო კიდე გაქვს? აღარ დარჩა. ბაკურ. მიდი კაცო, მოდი, კაცო. ჰა, სადა, ვინა, იარაღი! იარაღი გამოდი აქ, იგი ხო არა ხარ შენა? რა იყო ეთერ ქალო ჩვენა? მე თქვენ გაგისკდათ გული, რა შეყოფეთდით, ა? გამიხეთქეს გული. მართლა ქალო, სულ ეგრე არ ჩემოვდივარ. საჭმელი არაფერი გაქვთ. კარგი კაცო, წეღან არ გაჭამე სახლში. რა იყო, ახალი რაღაც ის გასინჯვა მინდოდა, იციან ხოლმე ამათმა. ეთერ, რო გვახ? მე შენზე უკეთესად ვარ. ესე იგი არ უჭამია ამას ამ ზიანს გაკეთებული სალათი. არ კიდე ეთერზე რო გასინჯო, ჰა, მომავალში გამოგზაურებს. მომავალში არა, მაგრამ წუხელა ტუალეტში რომ მთელი ღამე ამოგზაურა ჩემი სიძე, აი ეგ ვიცი. ქალო, მაგაზე ვარ მოსული. ეთომა გამომგზავნა, წადი დახედე მამა ჩემსო, აბა ბებია ჩემი მაგას არ მიხედავსო და რა ხდება, როგორ ახ? ხო და გულთმისანია ჩემი შვილიშვილი, ენაცვალოს მაგას ბებო. კოლა. ხო. მიდი ერთი გააღვიძე, მე ხო საუზმე უნდა გავუკეთო. ხო, გავაღვიძებ. ეთი რა დეით? ჩუსტები შიგნით აქ თუ იცი? არა, არა. მაშინ რა გავაღვიძებ, რა ფეხები უნდა მავჭამოს რა. მიდი. უიმედი და რაც მომატყუე ეთერა დეით, ჰა? უიმე ერთი ცალი დილით ესროლა მაროსა. მაშინ აღარ ექნება მეტი მაგასა. უიმედი და რაც მატყუებ აი ეთი რა დეით? ერთი ცალი თუ მაროს ესროლა. ორი ცალი მე. რამდენი ფეხი აქვს მაგას, ჰა? მიდი ნუ გეშინიათ, მიდი. რა გინდა კოლა, რა გამიტ აქვე, ჰა? ბიჭო, მე ხო შენა ხარ? მარო მეგონე, ხო? რა მარო გეგონე ბიჭო, რაებს იცახი, ჰა? მარო თუ გეგონე ეხლა ვერ გავიგე, აქ რა შემოხვედი, ხო არ გინდა შენა მოწამლულზე კარგი მარა ქალი ვითოხრამდი და მეცა ვარ ძმაო მოწამლული, მაგრამ ეგრე კი არ ავშვები. კოლაო, გემეში მეთქი გეუნები რა, აი ეხლა მოზიდულზე არ მაგინებინო თავი ცოტა. ადი, ადი, ეხლა შენა ბიჭო ვიდი, ნანულა მაგარ რაღაცეებს აკეთებს წამო. იასა ბიჭო, ნანულა რას აკეთებს ეხლა იცოდი აჯაფსანდალი არ მიხსენო, თორე ისედაც ავკვდები რა. არა კაცო რა აჯაფსანდალი, აჯაფსანდალსაც ჩვენ განსაკუთრებულ დღეებში ვაკეთებ. აჯაფსანდალ როგორ გიხსენებ? მე ხო გთხოვი არ მიხსენო, არ წააყარა დუპლეტივით ბიჭო. აი ხო, კაი, ადე ადე წამო მაგრები არის ხო. ოი ბიჭო, ერა მაჭამა რა ერქვა რა ჩემი შამბარ ყუმბარა იყო ბიჭო რა მოუკვდი კაცი კაცო. რავი მაგიდე და იმეთქი ბიჭო, გამფრასული მიდი კაცი მოდი. ხო, მოდი, მოდი ადე წამო. აი წამო. ჰა, ეხლა აღარ იტყვიით რატომ მოხვედიით? ჰა? აღარ იტყვიით რატომ მოხვედიით? ხო გითხარით, შვილო, გვაინტერესებს სად მუშაობ, როგორ არ, რანაირად, ბუფეტი თუ არის აქა? ხო და ხო ნახეთ ეხლა და წადით კაცო, საქმეები მაქვს. რაო? წავალთ, კაცო, აქ ხო არ დავრჩებით. შენც ხო წამოხვალ? ჯერ ვერა. დაიცა, ბალღი ვის დაუტოვეთ? არა მშია შვილო, არა, არ შაწუხდე. რა არ შია, ქალო, ბალღი, ბალღი სად დატოვე? უი, მე ჩვენ მეზობელ სოფიკოსა რა იყო? მე მაგას თავისი ცხრა შვილისთვის ვერ მოუვლია, კიდე ეგ უნდოდა. მიხედავე, შენ მაგაზე არ იდარგო. ერთი რა უნდა გითხრა შვილო. აი, საქმე რო იყო სამოგზაუროთ არ გაგვიშვებ მე და ჩემციოს, აი რომ მოვინდომოთ. სამოგზაუროთ რა? ხო, აი სადმე კაცო როგორც არის, აი ზღვაზე, რომელიმე ლამაზ ქვეყანაშია, ჰა? მერე მაგის ფული გააქვთ? ფული გააქვთ, რას მიყურებ? ფული მეტი რა მაქვს? და მერე თუ ფული გაქვს გოგიტას რათ არ აძლევ ხოლმე? დედი მაგისამ, წავიდე თვითონ იშოვნოი. უი, მე ბარსელონა შორს არის, ეთუ არ. რებს არ ლაპარაკობ შენ, ბარსელონაში რა მინდა? ბარსელონა არა ეხლა ისა კიდე. აი, უფრო უკეთესი რამე უნდა მოვნახოთ, შვილო. აბა ერთი ვნახოთ რა შეგიძლია. დაიცა ახლა. გაწიე ეს ავოკადო აქედან. გაწიე ადამიანი არ ხარ? ვერ ხედავ რომ ხალხი აქ ხიკას ითხოვს? გაწიე ეს თვალით არ დამანახო, იცოდე და ხიკაში არ შეურნო, არ მომიწამლო ხალხი გეუნები მე შენ. მე აბა რეებს იძახი კაცო. ხინკალსა თავისი ადგილი აქვს, მაგრამ ეს ავოკადო ახალი ტრენდია რა ვერ გაიგებ, ა? არ ვიცი მე ეს ტრენდია თუ შმენდიანი, მოაგშორია აქედან რო გეუბნები მე. კარგი მზია რა, კარგი რა, უფ, მაჟორე ეგ ავოკადო და სხვა რამე რო გააკეთო არ გინდა ა კაცო. ესეც მე ვარ. ან ჭანჭურის სალათა, ან ატმის დრესინგი, ან კიდე ღანწილის სუფლე, რა ვიცი მე რამოდენა რაღაცაა რა, როგორ დამიარა. გამამივიდა ეს პროფესორი. შენ მე ნუ მასწავლი რა მინდა და რა არა. აბა როგორ ხართ ხალხო? ა? გაუძელით ავოკადოს შემოტევებსა? აიმე. თუმცა რა, ზედ არ გეტყობათ. გოგიტა კვდება, ზიადა მოგელა კიდე არც არაფერი არ აიჭის. ესეც მე ვარ. არა, ესეც მე ვარ, გეკითხები მე შენ. თედოც მივხვდა ეგ ბატონო. ჩემს გონა რომ ყველა დაწამლი ამ მსოფლიოში. მაგებელი ვარ რომ გიყვარ მაგრამ სიცხვილია მზია, ეს სიცხვილია რას აკეთებ მითხარი? დაიცა, კაცო, აბა დაიცა თუ გაიჩერდე ერთი. მზიაო, დამაცა. ეხლა უყურე გითხრაკე. ხო. მე ჯერ კიდე გერმანიაში ყოფნისაი დავადგინე რომ კახელები ავოკადოი ვერ ვეგუებით და წყენს. ხა? ჯაო, ჩემი ცოლი აკეთებდა ხოლმე გერმანელი კაცო ავოკადოის სალათაი და ესე იგი მარტო მე ჩემი გოგო და ჩემი შვილიშვილი ვიწამლებოდით. და ნარჩენები ირგებდნენ ხოშიანად რა. ხო. აბა რას ამბობ კაცო, მართლა? ეგე მე კახელი არა ვარ, მე რათ არ ამწყენს? რანაირი კახელი ხარ შენ აბა? რანაირი აბა? რას ამბობ დედო? რას ამბობს ეს კაცი მითხარი? აბა ვინ არის ეს სელჩუკი? დაიცე კაცო ერთი. სელჩუკი არა ყიზილბაში კიდე. მზიაო გენაცვალე. აბა ეხლა შენ მითხარ, შენი წინაპარი როდის ჩამოსახლდა კახეთში იმერეთიდან? ბახტრიონის აჯანყების დროსა. ბახტრიონის დროსა? კი ბატონო. ხო და იმერელი ხარ გოგო შენა, იმერელი. დაიცა გოგო. ბახტრიონის აჯანყების დროსაა. იმერეთიდანაა. ბაშაჩუკია პაპა შენი. ვაიმე როგორ მივლის ბიჭო. ხო, ეგრე გამოდის. ხო და ეხლა მამისმინეთ რა შია საქმე. ეს მეგრელი. ხო. ის იმერელი. ეგ გოგიტა კიდე გაჯვრა ძირი გენაცვალე. სახლში მიხო კიდე გდია და კვნესის და გოდებს. არა და კაცო, სასტუმროში ვისაც ვაჭამდი არა, სულ ყველა შეერგო. მართლა? მაგრამ მარტო ერთი ბელარუსი ქალი გახდა ცუდად და კარგა რომ შევეძია რა, იცი რა აღმოჩნდა? მამაი ყოლია კახელი. სიჯეილეში დედამისს უმაი იმუნია, გაიგეთ თქვენო. ეგ მაგაშია საქმე ხალხო რა. ხო და მოაშორე რა გეფაწები. მოაშორე ეს ავოკადო აქედან თვალი დამანაპო რა. გაიტანეთ აქედან ეს ავოკადო კაცო. დამანებეთ ერთი თავი რა, გიჟები არიან ესენი რა. ბიჭო, იგე გავრაზდა ბაშიაჩუკის შვილიშვილი, ბიჭო როგორ მივლის ბიჭო. ბაშიაჩუკი ანათებს. შენი მზე შენი მთვარეო. შენ რა დაგდისწრემლები, შენ კი შემოგევლები, ჩემო სამშობლო მხარეო. არ გცდება გინება ნანულ. რა ქალო, რა გავაკეთე ცუდად? აიმე, ჩემ სიძესა მე მასწავლი, არ მაეწონება ეგეთები. რა არ მეეწონება ქალო, რა პროდუქტებიც დამახვედრეთ, იმისგან გავაკეთე. დადგეს და აგინოს მერე თავის თავს არ მეეწონება. მე გითხარი და აჰა. რა არის მიხო, რამე არ მოგწონს? არა, ეხლა მადლობა შაწუხებით თვითონ, მაგრამ ეგ კი ტრი პამიდორი ყველი გავიგე, მაგრამ აი ეს ორი რა არის? ბიჭო, რაც აქ ქონდა სახლში, იმისგანა გავაკეთე რა, რა არის? ერთი უყურე როგორ იყურება? ო! მას არ უნდა გეთქვა რომ მანანში შემოლილი მიჩინა კიდია იქა თოკზე და ბანკებში კიდე ყაურმა მოხუფული. არ გააკეთა მარომა, რაც არ უთხარი. მე რა ვიცი რა გააკეთა მარომა? მე თავი დამანებე გაიგე შენა. მეტის ღირსი ვარ რა. აი ეგეთ რაღაცეებზე აღარ ჩამაწუხოთ ხოლმე. ადექი კაცო წემე ეთრიე რა. მიდი და მოვალ, ო. თედორე გავს. ო, ვიდი უთხარი რა უნდა. ე აგინე შენ ჩემისა შენ. სადა ხარ დაყუდებული აბა? გაიგე? მაინც ეგე შამოში გადმო ბიჭებ ხინკალი ჩავაყრე ინეკე. რა შამოში კაცო, ისევ იმის ის ხო არ არის კარაკულის სალათი. არა, მოდი ნუ გეში კაცო, გადმო. ო, მოვდივარ. რა ეგეთ ჭამ ეგეთ რაღაცეებს? წამო ხინკალი გველოდება ბიჭო. მართლა ბიჭო, მიდი წამოვალ, მიდი. ნუ წამოვალ მეცა ხო? ეუნები გამოკალულია კუჭი ამ ჩემისა სამასა რა. დავამატებ ხინკალს. როგორ მაზიდებს, როგორ მაზიდებს. ხედავ ბაკურ, როგორ ლამაზად აკაკუნებს ჩვენი რძალი, ხედავ. თითებით კაკუნ რა უნდა? მთავარია რა გამოედის. აი ესა მაგალითად ორკვირიანი დასვენება მალდივის კუნძულებზე. სამჯერადი კვებითა. ხო. გადაფრენა, გადმოფრენა, აუზიანი სასტუმრო, გინდათ? რაო? მაიცა, და სად არის ეგ მალდივია თუ რა თქვი რა კუნძულებია? აი ინდოეთს რო ჩაცდები, ცოტა ქვევითა. იმე, არ გვინდა არა ბაკურ, შორია. კრეტას კუნძული. გოგო, შენ რა კუნძულებ გვირჩევ, ვერ გავიგე. ჰა? ან წყალი არ მოვარდე, გემებმა რო აღარ გამაიარონ. ხო დავრჩი იქ აი რობინზონ კრუზოსავითა. მერე პარასკევა თან არ მიგყავს. არა კაცო, რაც მინდა. მიდი, სხვა რამე ნახე. სხვა რამე. აი ეს ვარიანტი. აბა. სან-ფრანცისკოს ლაჟვარდოვანი ნაპირები. ხო. თან ამერიკასა ნახავთ. ზღვა, სითბო, გართობა, ბაკურ, მაგარი ნაშები. არა, არ გვინდა ამერიკა, ბაკურ, არ გვინდა. ახლოში კიდე ახტალაა, ხო და იქ წავიდეთ. მაგ დედაც გენაცვალე შენ. ახტალა კარგია ბაკურ. დედაჩემსა ბალღობაში სუმან დავყავდი ხოლმე. ახტალისთვის მომაცდინეთ ამხელა საერთაშორისო ურთიერთობებში ჩართული ქალი? დაგერეკათ მაშინ რაგე კოჭლი ბადურასთვის და გაგიკეთებდათ საგზურსა. მომიშალეს ნერვები. მაიცა გოგო, რა ეგვე ჩხუბები აქა კაცო? იმიტომ რომ მილიონი საქმე მაქვს კაცო აქა და სისულელეებზე მაცდენთ თქვენა. კარგი, ხო, აღარ გვინდა ახტალა, რას ატყდი შენ კიდე? ხო, აი წეღან რომ მითხარი ინდოეთი დაბლაო, რა არის ისა? სეიშელის კუნძულები? ხო, რა ვიცი, რამდენი უნდა მაგაი? მაიცა კაცო, ახტალაში წავიდეთ რა, იქ არა ჯობიაა. აი არ მინდა რა კუნძულები, აი ეხლა თავ რომ მეხვევა ხომე ეგეთ დროსა. ვაიმე, აი ეხლა ორივემ დამანებეთ თავი. ეთო. ადე, აძარ. ადე, წავიდეთ. აი, რძალიც რო არ გამოგადგება. ბალხს მიხედეთ თქვენ ამანდა. მომინდომეს აქა გულაობა. კეტე ორი გისმენთ. დიახ. ნეტა ვინ არის? ვინ აკაკუნებს ძილს არ მაცდიან? შემოდი რომელი ხარ? მაიმუნობის დროა ეხლა, შემოდი მეთქი, რომელი ხარ? აი, თუ გამოგივარდი გარეთა, მერე ნახავ შენა. უიმე, მაიმუნობის დროა ეხლა. თედო! შენ ახა არ შვილო? ვახ! რას მაიმუნობენ ნეტა? ვინ არის? მოდით ბიჭებო აქ, მოდით ჩქარა. თედო! აი უნდა მოგკლა შენა. აი მაიმუნობის დროა, მე მაიმუნება, აი ეხლა აი დეტა სად იმალება ერთი ვნახო ერთი. ერთი ნივაში ხო არ აზის? უიმე. არავინ არ არის, კაცო. რა? ვაიმე, მიშვალეთ! მიშვალეთ! ვინ ხარი არ წარგოთ, ბიჭო, არ დამაბიძოთ, ბიჭო. აი მე თქვენი შუბა დავხიე!.